Irakli Gharibashvilis mskavsad Mikhail Saakashvilis norvegieli politikosis sakhelobis prezidit dajildoebas datsinva utsoda vicepremierma da kulturis ministrma. Opozitsioneri politikosebi am ritorikas da vivametshi mqopi Saakashvilis terroristisatvis shedarebas arahumanurs utsodeben. Mati shepasebit martvelma gundma prioriteti isev partiul dghis tsesriks mianicha da ari pikra imaze ra gavlena sheizleba khkondes am ritorikas sakartvelo norvegiis urtiertobaze. Please enter the restroom. Saubra, ragaz privigze, ragaz teroristebi magalitebi Ori sacțiile, mai ceori ce niște arteșuri sau partenerii bismurți, mai ceori simnologiile bismurți, omulim bătăi în carga dicțian, în terorism, în teroristul acti spasi romelit van horțel da norugie. Și să mă amisat pe armgonia eticuri, diplomatiuri, da zogadat moraluri, rodesat adamians, camuț hadebu, soplin și camuț hadebu, terorist, adarebe romlis, este rotcua tanga, rișițe, să le însudisit cu a, ariz uamravi, adamianis, mai ceori serti cartoli gogona situți. Argatul da este modest. Ხა ბატონ ღარიბაშვილს რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უკავშირდება ასევე პოლიტიკურ პოზიციონირებას ჩვენი დასავლელი მეგობრების. Მაშინ როდესაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ყავთ ტყვეობაში ოლიგარქებს, რა თქმა უნდა ჩვენი დასავლელი პარტნიორები ყველანაირად ცდილობენ რომ გვერდში დაუდგნენ პრეზიდენტს. შესაბამისად, საკითხავი იქნება ის, როდესაც ღარიბაშვილი აღარ იქნება ხელისუფლებაში, მას ვინ რითი დააჯილდოებს? Ეგ არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი. Ჩვენი ხალხი რითი დააჯილდოებს, მაგას დაახლოებით ხვდები.